გაროს განვითარების პროგრამა სოფლად მცხოვრებ ქალებს. სოფელ ჩუმლახში ელენე მოსეშვილმა პროექტის შესახებ გასულ წელს შეიტყო და სურვილი გაუჩნდა მონაწილეობა მიეღო. პროგრამაში ჩართვის შემდეგ გაიარა სხვადასხვა ტრენინგ-სემინარები და მათივე ფინანსური მხარდაჭერით ნუშის გადამამუშავებელი მანქანა დანადგარი შეიძინა. ეს ხელსაწყო მას საქმიანობას უმარტივებს. გასული წლის დასაწყისში შევიტყვე, რომ იყო პროექტი, რომელიც ეხმარებოდა სოფელში მცხოვრებ ქალბატონებს თავიანთი წამოწყების განხორციელებაში და ხელს უწყობდა სხვადასხვა პატარა ბიზნესის წარმოებაში. გავაგზავნე ანკეტა, დავესწარი ბევრ ტრენინგს, სადაც გვასწავლეს პროექტის დაწერა, ბიზნესის მართვა, აგვიხსნეს ბევრი სხვადასხვა საინტერესო პროგრამები, რაც გვჭირდებოდა ჩვენი საქმიანობისთვინ და ბიზნესისთვინ. მე მაქვს ნუშის ბაღი და ეს დანადგარი საჭირო იყო ჩემთვის, რადგან უფრო მარტივად დავაბინაო ჩემი მოსავალი, რასაც ავიღებ. გარდა ამისა, ვეხმარებით ფერმერებს, ვისაც არ აქვს ამ ეტაპზე იმის საშუალება, რომ შეიძინოს ეს დანადგარი. ვეხმარებით ფერმერებს, ვუწევთ მომსახურებას და ძალიან კმაყოფილები ვართ ამ დახმარებით. ძალიან მნიშვნელოვანია სოფელში მცხოვრები ქალებისთვის ესეთი მხარდაჭერა, რადგან თავისი პატარა ბიზნესი წამოიწყონ, განავითარონ. ამ პროექტს ანხორციელებდა საქართველოს სამოქალაქო განვითარების ასოციაცია, რომელსაც ძალიან დიდ მადლობას ვუხდით მხარდაჭერისთვინ, ძალიან კარგი პროექტების განხორციელებისთვის.